ორას იგივოა. მოდის კაცი. სადაა ჩემი სიმღერა? სადაა მეჩხუბება? რა სიმღერა? კაი, გიმღერებ თუ არა, რის პრობლემა? ვატარებ, ოღონდ თამაზა ტვინში მისხავს უკვე, ვუტარებ. შენი მეორე მე? მეორე თამაზა. ეხა იქნება ვიცა დაწ ახლა ამძამს უტარებ ესე მგონია. სადარო გეუბნებით კაცო, ჩემი სიმღერა სადა ღრიალ. ჩემო მისმინი ახლა მეთქე ესეთან. უკვე თამაზა გავიჩიტე და შენ გონია მეთქი რომ თამარა ვარ მეთქი. ვისა ბლატავები მეთქი ზუსტად ეს. შეაგინე? არა, არა, ხა მე და შეგინება შორსო. აუ. რა თქვა მათა? აბა მიდი თამაზამ რა თქვა? თუ წვიტე ხა მეთქი ხო? ანუ მე ჭია წვიტე. ოღონდ ამ დროს მანდრაჟი მქონდა, რა წვიტო აქეთან წვიტე. მე მე მორჩა. ხო, მორჩა, მაგრამ სასაცილო არა. კარგი, დიდი მადლობა.